ყველას, ვიდრე დავიწყებთ საკითხების განხილვას, გადაწყვეტილებების მიღებას, მინდა გამოვეხმაურო პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტს ბრიუსელში, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები გაიმართა. საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საბჭომ დაადასტურა მზაობა ხელი შეუწყონ ევროკავშირთან საქართველოს უფრო ღრმა პოლიტიკურ ასოცირებას და ეკონომიკურ ინტეგრაციას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ორივე მხარემ აღიარა საქართველოს ევროპული მისწრაფებები, მისი ევროპული არჩევანი და საერთო მიზანი გააგრძელოს დემოკრატიული, სტაბილური და წარმატებული ქვეყნის შენება და განვითარება. ასოცირების საბჭომ ასევე აღნიშნა, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები კონკურენტული იყო და მთლიანობაში დაცული იყო ფუნდამენტური უფლებები. ასოცირების საბჭომ ასევე მოგვიწოდა ყველა პოლიტიკურ მოთამაშეს საქართველოში ერთობლივი მუშაობისა და ღია დიალოგის შენარჩუნებისკენ, რაც ვფიქრობ ასევე მნიშვნელოვანია. ჩვენ ასევე მოვიწოდეთ საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი კომისრის ჯოზეფ ბორელის განცხადებების ომის დასრულების შემდეგ, სადაც მან ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ ეუთო ჩატარებულ არჩევნებს განიხილავს როგორც თავისუფალს და დამოუკიდებელს. ვიზიტი მნიშვნელოვანი იყო ასევე იმ თვალსაზრისითაც, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა კიდევ ერთხელ მიაწოდა ევროკავშირს ინფორმაცია იმ მძიმე დარღვევების შესახებ, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე ხდება, მათ შორის ზაზა გახელაძის დაკავებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება დედაქალაქის საკითხებს, მინდა დავიწყოს სატრანსპორტო პოლიტიკით. თქვენ იცით, რომ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა გვაქვს დაანონსებული და დაწყებული, უკვე კონკრეტული ნაბიჯები გვაქვს გადადგმული. ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკა და რეფორმა ბევრი მნიშვნელოვანი კომპონენტისგან შედგება, თავისი ავტობუსების ჩანაცვლებით, განახლებით, ინფრასტრუქტურის შექმნა, საგზაო მიმართულებით, ახალი მარშრუტების გადალაგება. და დღეს მინდა ინფორმაცია მივაწოდო მოსახლეობას იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ იცით, ჩვენ დაწყებული გვაქვს მიკროავტობუსების განახლების პროგრამა. 300 ახალი მიკროავტობუსი უკვე შემოსულია დედაქალაქში, რომელიც თბილისის მოსახლეობას ემსახურება. შესაბამისად, შემოდის ახალი ინტეგრირებული სისტემა, რომელიც აქამდე მიკროავტობუსებში არ იყო. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ მეტრო და ავტობუსის მგზავრობისას ადამიანს ჰქონდა იმის შესაძლებლობა, რომ როდესაც ის იღებდა ბილეთს და იხდიდა 50 თეთრს, 90 წუთის განმავლობაში ჰქონდა შესაძლებლობა იმის, რომ ავტობუსიდან მეტროში გადამჯდარიყო და თუ ავტობუსით მგზავრობდა მეტროში 90 წუთის განმავლობაში ფულს არ გადაიხდიდა ან პირიქით და ამ კომპონენტს ემატება მიკროავტობუსები. თუმცა აქ უნდა აღნიშნო ის, რომ ეს ინტეგრირებული სისტემა პირველ ეტაპზე მუშაობს მხოლოდ იმ 300 ახალ მიკროავტობუსში, რომელიც დედაქალაქის მუნიციპალიტეტის მხრიდან იქნა შემოყვანილი. რა თქმა უნდა, ეს გაგრძელდება მომავალში და გავრცელდება იმ ახალ მიკროავტობუსებზე, რომელიც სექტემბერში უნდა შემოვიდეს. დაახლოებით, დამატებით 700 ერთეული მიკროავტობუსი დაემატება ქალაქს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. და ჩვენი ახალი სატრანსპორტო პოლიტიკით, თუ დღემდე ქალაქს 1500 მიკროავტობუსი ემსახურებოდა, დაახლოებით 1000-მდე მიკროავტობუსი მოემსახურება, მაგრამ დაემატება 8 მეტრიანი ახალი ავტობუსები იმისთვის, რომ მაქსიმალურად ჩვენ მოვიცვათ ყველა რაიონი, ყველა უბანი, ყველა ქუჩა იმისთვის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი მაქსიმალურად გამართულად და უპრობლემოდ მოძრაობდეს. გარდა ამისა, 1 აპრილიდან ახალ მიკროავტობუსებზე შეღავათიანი ტარიფის სისტემაც გავრცელდება და იმ მოქალაქეებს, რომლებიც მეტროში და ავტობუსში შეღავათიანი ტარიფებით სარგებლობდნენ, ანალოგიურად შეღავათით სარგებლობა შეეძლებათ მიკროავტობუსებში. ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტი, რომელიც ხორციელდება. კიდევ ერთხელ რო განმარტება გავაკეთო, ესე იგი ადამიანი, რომელიც ყიდულობს ბილეთს და შედის, არ ვიცი, მაგალითად მეტროში 90 წუთის განმავლობაში, მას ექნება ამ ერთხელ აღებული ბილეთით შესაძლებლობა იმისა, რომ იმგზავროს ავტობუსით და იმგზავროს ასევე მიკროავტობუსით და პირიქით. თუ მიკროავტობუსში იღებს ბილეთს, იგივე იქნება ავტობუსების და მეტროს შემთხვევაში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს პირველ ეტაპზე მოხდება მხოლოდ ამ პროგრამის განხორციელება 300 ახალ მიკროავტობუსზე, რომელიც რამდენიმე თვის წინ ჩამოვიყვანეთ და შევისხიდეთ, და შემდეგ ეტაპზე, როდესაც მთლიანად სრულად მოხდება მიკროავტობუსების განახლება, მთლიანად
იქნება ეს სისტემა გავრცელებული ყველა საზოგადოებრივ ტრანსპორტზე. ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკის რეფორმა 2023 წლისთვის მთლიანად იქნება დასრულებული. ეს არის ავტობუსების განახლება, ეს არის ასევე ინფრასტრუქტურის მოწყობა, ეს არის სპეციალური საავტობუსო ზოლები და რა თქმა უნდა ახალი მარშრუტები, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ყველაფერ ამის გადალაგება დამთავრებული იქნება 2023 წლისთვის. რადგან ჩვენ საუბრობთ სატრანსპორტო პოლიტიკაზე, მისი ერთ-ერთი შემადგენელი მიმართულება გახლავთ ზონალურ საავტობუსო პარკირების დანერგვა. ჩვენ უკვე ამ მიმართულებით კონკრეტული ნაბიჯები გადავდგით, გვაქვს უკვე ქუჩები კონკრეტულ რაიონებში, სადაც ზონალურ საავტობუსო პარკირება მოქმედებს და მოქმედებს წარმატებით. შესაბამისად, საზოგადოებას მინდა მივაწოდო ინფორმაცია, ჩვენ ვაგრძელებთ ამ პროგრამის დანერგვას სხვადასხვა რაიონებში, სხვადასხვა ქუჩებზე და შემდეგი ეს გახლავთ ვაჟა-ფშაველას და ალექსანდრე ყაზბეგის გამზირები და მიმდებარე ქუჩები, სადაც მოხდება ზონალურ საავტობუსო პარკირების დანერგვა და გავრცელება. აღნიშნულ გამზირებზე 10 მუნიციპალური პავილიონი განთავსდება, სადაც მოქალაქეებს მათი კუთვნილი ავტომანქანების რეგისტრაციაში დაეხმარებიან ჩვენი თანამშრომლები და ასევე დეტალურ ინფორმაციას მიაწვდიან მათთვის მნიშვნელოვან სხვადასხვა საკითხებზე. მე კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, როგორც იცით, პარკირება უფასოა ადგილობრივი მოსახლეობისთვის, მათ ელემენტარულად უნდა მოახდინონ თავიანთი საკუთარი ავტომობილების რეგისტრაცია ჩვენ სისტემაში და ისინი არაფერს არ გადაიხდიან. ასევე უფასო არის ელექტრომობილებისთვის, უფასო არის შეშომოპირთათვის და ა კატეგორიის ტაქსის მძღოლებისთვის, რომელთათვის გამოყოფილია სპეციალური ადგილები. ფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა არის და ამ ყველაფრის დანერგვა მთელი ქალაქის მასშტაბით, თუმცა ერთი უნდა აღინიშნოს, რომ რაიონების მიხედვით, ქუჩების მიხედვით იქნება განსხვავებული ტარიფები და ჩვენ, როგორც გითხარით, ეტაპობრივად მიუყვებით და მთელი ქალაქის მასშტაბით იქნება შემოტანილი ზონალურ საავტობუსო პარკირების სისტემა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ზოგადად ქალაქში ეს მიმართულება იყოს მოწესრიგებული. ამ ზონალურ საავტობუსო პარკირების სისტემის ფარგლებში მოქმედებს 2629 ადგილი, ხოლო ამ ცვლილებებით, ამ სიახლით, ახლა რაც დავამატეთ ახალი ქუჩები, დამატებით 2400 ადგილი დაემატება. მომდევნო თვეების განმავლობაში, რა თქმა უნდა, გადავალთ სხვა რაიონებში და სხვა კონკრეტულ ქუჩებზე. თქვენ იცით, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეკოლოგიური მდგომარეობის გამოსწორება. ამ მიმართულებით ბევრი ძალიან კარგი საქმე გაკეთდა, თუმცა ეს, რა თქმა უნდა, არ არის საკმარისი და ჩვენ უნდა გავაგრძელოთ მუშაობა ამ მიმართულებით. პირველი, რაც გავაკეთეთ, ეს იყო არსებულ მშენებლობებზე გარკვეული რეგულაციების შემოღება, იმიტომ რომ ქალაქში მშენებლობები წარმოადგენდა სერიოზულ პრობლემებს. რა თქმა უნდა, სამშენებლო ბიზნესისთვის შეიძლება ეს პირველი თვეების განმავლობაში, პირველი წლის განმავლობაში არ იყოს სასიამოვნო პროცესი, თუმცა ჩვენ უნდა გვახსოვდეს ერთი რამ, რომ ყველა ამ ქალაქში ცხოვრობთ და მაქსიმალურად უნდა გაუფრთხილდეთ ერთმანეთის ჯანმრთელობას და ერთმანეთის სიცოცხლის უსაფრთხოებას. შესაბამისად, ჰაერის დაბინძურებას რაც შეეხება, ერთ-ერთი შემადგენელი, რა თქმა უნდა, არის მშენებლობები, რომელიც რეგულაციების გარეშე იყო. Ну, არის ასევე გამონაბოლქვის პრობლემები, მაგრამ ჩვენ მივყვებით ეტაპობრივად, ვაწესრიგებთ ყველაფერს. ასევე რეკრეაციული სივრცეების არარსებობა, გვახსოვს ჩვენ რა ხდებოდა წლების განმავლობაში, ყოველგვარი გადამეტების გარეშე ვამბობ, რომ რეკრეაციული სივრცეების ხარჯზე, სპორტული მოედნების ხარჯზე, სკვერების ხარჯზე, პარკების ხარჯზე ხდებოდა მშენებლობების განხორციელება. და არაერთი მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ, პარკები გასხვისებული, სადაც მშენებლობები უნდა განხორციელებულიყო და ზუსტად ჩვენმა მთავრობამ, დედაქალაქის მთავრობამ მოახდინა ამ კონკრეტული სივრცეების დაბრუნება ქალაქისთვის და გაკეთდა სკვერები, გაკეთდა პარკები და ხდება ამ ტერიტორიების მოწესრიგება. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ არ დაუშვებთ არავითარ შემთხვევაში იმას, რომ რეკრეაციული სივრცეების ხარჯზე მოხდეს მშენებლობების განხორციელება. ჩვენ, რა თქმა უნდა, არ ვეწინააღმდეგებით მშენებლობას, განვითარებას, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს გენერალური გეგმის ფარგლებში და ურბანულად სწორად. ეს არის ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანი და ეს მიდგომები გვექნება ყოველთვის. რაც შეეხება რეკრეაციულ სივრცეებს,
ჩვენ გამოცხადებული ქონდა ტენდერი სამგორის რაიონში ვარკეთილის ხევის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით. ადრე წლების წინ აქ იყო პარკი, თუმცა დღეს იქ მდგომარეობა არის კატასტროფული. ყველანაირად გაუბედურებული, განადგურებული არის არსებული ტერიტორია, რომელიც 3 ჰექტარზე არის გადაჭიმული და ვიწყებთ ვარკეთილის ხევის სარეაბილიტაციო სამუშაოებს და თბილისის კიდევ ერთი ძალიან მაგარი პარკი შეემატება. ამ პროექტის ფარგლებში მოეწყობა მოსასვენებელი სივრცეების აჩრდილოებით, სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფებისთვის განკუთვნილი საბავშვო მოედნები, თავისი ატრაქციონები, სპორტული და სავარჯიშო მოედნები, ღია ამფითეატრი, ასევე შადრევანი იქნება გაკეთებული, სკეით პარკი მოეწყობა, გადმოსახედი ბაქანი, განახლდება არსებული საფეხმავლო ხიდი, ველობილიკი, ძაღლების სასეირნო სივრცე შეიქმნება ცალკე და რა თქმა უნდა ახალი ხელმცენარეები თავისი სარწყავი სისტემებით, განათებებით 2021 წლის ოქტომბერში უნდა დამთავრდეს სამუშაოები. მე ძალიან მიხარია და ძალიან მიამაყება მართლაც, რომ ბოლო წლების განმავლობაში რეკრეაციული სივრცეების მოწყობის სახით ძალიან ბევრი კარგი პროექტი განხორციელდა. როგორც დედაქალაქის შესაბამისი სამსახურები იყო ამაში ჩართული, ასევე გამგეობები, რისთვისაც ყველას ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, თუმცა გავითვალისწინოთ ერთი რამ, რომ ეს ყველაფერი არ არის საკმარისი. კიდევ ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო გასაკეთებელი იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი მწვანე სივრცე, მეტი რეკრეაცია შეუქმნათ ქალაქს, რომ ქალაქმა ისუნთქოს და ეს ჩაბეტონების ტენდენცია, რაც იყო წლების განმავლობაში, შევაჩეროთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ მშენებლობებს არ ვეწინააღმდეგებით, მაგრამ ის მშენებლობებიც, რომელიც ხორციელდება, რა თქმა უნდა მაქსიმალურად უნდა იყოს გათვალისწინებული იმ მშენებლობების ფარგლებში მწვანე სივრცეების მოწესრიგება და ეს მიდგომები, რაც შეიცვალა ჩვენი ურბანული და არქიტექტურის სამსახურების მხრიდან, პირდაპირ გაწერილი არის მოთხოვნებში რეგულაციების დონეზე, რომ აუცილებელია მშენებლობის დროს რეკრეაციული სივრცეების არსებობა და დენდროლოგიური პროექტების შეთანხმება. ამ ყველაფრის გარეშე მშენებლობები მიუღებელია. მინდა შევეხო მაჭავარიანის ქუჩის ჩაკეტვას. თქვენ იცით, რომ გუშინ ეს ქუჩა შეიზღუდა ორ მხრივად. გასულ წლებში მუხრან მაჭავარიანის ქუჩასა და მიმდებარე ფერდებზე განხორციელებული სხვადასხვა აქტივობების გამო დროებით სტაბილიზაციაში მყოფ ძველ მეწყრულ არეალში განვითარდა მეორადი გენერაციის მეწყერი. მოსახლეობის უსაფრთხოების დაცვის მიზნით, როგორც გითხარით, 16 მარტიდან მაჭავარიანის ქუჩაზე საავტომობილო გზა ორმხრივად შეიზღუდა და იგზალება, გადაადგილება. კონკრეტულად ეს არის ოპერატიული მართვის ცენტრის შენობიდან 112 ვაშლის ჯურისკენ ბიპის ბენზინ გასამართ სადგურამდე არსებულ საგზაო მონაკვეთში. დამესკრილი უბნის შესწავლასა და მის საწინააღმდეგო ღონისძიებების განხორციელების პროცესში თბილისის მერიის სამსახურებთან ერთად ჩართულები არიან შესაბამისი უწყებების სპეციალისტები, რათა უმოკლეს ვადებში გატარდეს გადაუდებელი მეწყერ საწინააღმდეგო ღონისძიებები, რის შემდეგაც მუხრან მაჭავარიანის ქუჩაზე საავტომობილო მოძრაობა იქნება აღდგენილი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანების უსაფრთხოება იყოს დაცული და სამუშაოები დროულად იქნეს წარმოებული. ჩემი მოადგილე ირაკლი ბენდელიანი კონკრეტულად ჩართულია ამ ღონისძიებებში და ძალიან მალე ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს უსაფრთხოება მაქსიმალურად იყოს გათვალისწინებული. მინდა შევეხო ბაგა-ბაღებს. თქვენ იცით, რომ სწავლა 1 მარტს განახლდა, დაიწყო ბაღებმა მუშაობა. Ну, რა თქმა უნდა, ყველა მოთხოვნა, რაც მოდის ჯანდაცვის სამინისტროდან, ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე, ყველაფერის გათვალისწინება ხდება მაქსიმალურად. პირველი, როდესაც მოხდა ტესტირება პერსონალის, სანამ ბაღები გაიხსნებოდა, 8 ბაღში მომუშავე ადამიანებს დაუდასტურდათ COVID-ის შესაბამისად, 8 მარტიდან 8 ბაღი არისო გახსნილი, არ გაიხსნა. შემდეგ, რა თქმა უნდა, ყოველდღიურად ჩვენ მაქსიმალურად ვაკვირდებით პროცესებს, ხდება ტესტების აღება და დაფიქსირდა 46 ბაგა-ბაღში პერსონალს დაუდასტურდა და ასევე იყო შემთხვევები, ბავშვებს დაუდასტურდა COVID-ის შესაბამისად, მოხდა ამ ბაღების დახურვა. თუმცა უკვე 4 ბაღში განახლებულია სააღმზრდელო პროცესი
და ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, ხდება ტესტირება და ეტაპობრივად ხდება ბაღების უკვე გახსნა და დაბრუნება სამდელო პროცესის ამ კონკრეტულ ბაღებში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ მაქსიმალურად მკაცრად ვეკიდებით ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დადგენილ რეგულაციებს, ხდება მათი დაცვა და ტარდება ყველა ის ღონისძიება, რაც აუცილებელია აღსაზრდელებისა და პერსონალის ჯანმრთელობის დასაცავად. შემდეგი თემა, მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, ბოტანიკურ ბაღს ეყოლება ახალი ხელმძღვანელი, ქალბატონ ირინე დანელიას კანდიდატურა. ის გახლავთ გენეტიკოსი, ბოტანიკოსი, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორი, სხვადასხვა დროს მუშაობდა ბოტანიკის ინსტიტუტში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, არის არაერთი სამეცნიერო პუბლიკაციის ავტორი, მაღალი რანგის სპეციალისტი და ვფიქრობ, მისი გამოცდილება ნამდვილად წაადგება ბოტანიკურ ბაღს. მინდა ქალბატონ ირინას წარმატებები უსურვო. ამ თანამდებობაზე თამას დარჩია, რომელიც წლების განმავლობაში მუშაობდა. მინდა მას ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო გაწეული შრომისთვის, საქმიანობისთვის. ის ჩვენთან მერიაში აგრძელებს მუშაობას ეკოსერვისის სამსახურში, სადაც დაგვეხმარება ამ სამსახურის კიდევ უფრო გამართული მუშაობისთვის. და მადლობა მინდა გადაუხადოთ აზოს და ქალბატონ ირინას მინდა წარმატებები უსურვო. ეს იყო, რაც მინდოდა განცხადებების სახით მეტყვა. ახლა შეგვიძლია გადავიდეთ ღირსესრიგით გათვალისწინებულ საკითხების განხილვაზე.